მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე. დღეს ჩვენ ქალბატონ თინათინ თოფურიასთან ერთად ვისაუბრებთ, მას არ ჭირდება წარდგენა, გილოცავთ ბარბარობას. ბედნიერი ყოფილიყოს ეს ბარბარობა და მომავალი წელს ბედნიერი დამდგარიყოს ჩვენ ქვეყანაში. ქალბატონ თინა, თქვენ გააგრძელეთ. მოგესალმებით ჩვენ მაყურებლებს და მინდა სასიხარულო ამბავი გამცნოთ. მე როგორც ანტივაქსერების აღიარებული და გამოცხადებული ლიდერი, დღეს ოფიციალურად ვაცხადებ, რომ პანდემია, COVID პანდემია, მეგობრებო, დასრულებულია, დამთავრდა. ანუ თემას დახურულად ვაცხადებთ. რა თქმა უნდა, მსჯელობები ამ თემაზე კიდევ დიდხანს გაგრძელდება. ეს არ ნიშნავს, რომ არ გაგრძელდება COVID ფაშიზმი, მაგრამ პანდემიას დასასრული მოეღო. და რითი? თვითონ ვირუსმა განაცხადა, რომ აღარ მინდა მეგობრებო თქვენთან ბრძოლა, თავი დამანებეთ. მე ვეძებ გზას, როგორ გავხდეთ ჩვეულებრივი გრიპისნაირი ვირუსი და მინდა თქვენთან თანაარსებობა. მოდით ვიმეგობროთ. სხვათა შორის მე თავიდანვე ვამბობდი ამას, რომ არ არის საჭირო ამდენი ომი, ამდენი ბრძოლა, ამდენი საომარი რიტორიკა. იმიტომ სულ გვესმის 2 წელიწადია, რომ ვებრძვით, დავამარცხეთ. ჩვენ უნდა ვისწავლოთ მასთან თანაარსებობა. იმიტომ რომ პანდემიის და ეპიდემიის კანონი არის საერთოდ ბუნების კანონი, რომ როდესაც რაღაც ახალი ვირუსი, ახალი პათოგენი მოდის, ის თავიდან არის აგრესიული და შემდეგ ის ეძებს გზებს, როგორ იარსებოს აი ამ სამყაროში, მას ჭირდება ადამიანის სხეული, ან ცხოველის სხეული იმისათვის, რომ ის გახდეს ცოცხალი. იმიტომ ის არ არის ცოცხალი ვირუსი, ვერ არსებობს, მას არ აქვს გამრავლების ფუნქცია. ამდენად ის ითვლება, მიეკუთვნება არაცოცხალ სისტემებს. ამ შემთხვევაში მოხდა იგივე, მან დაიწყო მუტაციები და ეძებს გზებს, აი ამ მუტაციების მეშვეობით, როგორ გადაირჩინოს თავი. ის ხდება უკვე, ხდება პირობითად რა თქმა უნდა, რომ აგრესიით და ორგანიზმის განადგურებით ის თვითონაც ვერ იცოცხლებს, ვერ დაიმკვიდრებს თავის ადგილს აი ამ სამყაროში და ამიტომ ხდება უფრო რბილი. ხდება მისი შერბილება. ანუ პანდემიის რაღაც მომენტში, ან ეპიდემიის მომენტში თავის პიკს აღწევს და შემდეგ იწყებს დაქვეითებას. აი, ნახე, ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება. თვით ლიკვიდაცია განიცადა პანდემიამ, რაც იყო მოსალოდნელი. და ეხლა ნახეთ როგორი სიტუაცია, ვირუსი გვეუბნება, რომ არ გინდათ ამდენი ბრძოლა ჩემთან, ამდენი ვაქცინაციის შედეგად, მე ვარ იზოლებული, რომ ვეძებო მუტაციის ახალი ფორმები, ახალი გზები და ჯერჯერობით ამ ეტაპზე მე წავედი იმ გზით, რომ გავხდი უფრო მისაღები თქვენთვის და გქონდეს აი როგორც თქვენ თანაარსებობთ ჩვეულებრივ გრიპთან და სხვა ვირუსებთან, ისეთივე თანაარსებობას გთავაზობთ. ანუ მე ვიქნები ისეთი, როგორიც იყო ჩემი წინაპრები. ჩვენ ვიცით, რომ 7 ფორმა არის ახლა ამ კორონავირუსების ადამიანის ორგანიზმში, რომელიც ბუდობს. აქედან 2 იყო ვირულენტური, ეს იყო SARS და MERS და ეს წამოვიდა მესამე ახლა რა. აი ამ მესამემ თქვა, რომ მე უბრუნდები ჩემი წინაპრების მდგომარეობას და გავხდები ისეთივე, გამოვიხატები სურდოს, თავის ტკივილის, კუნთების მსუბუქი ტკივილის სახით და ვიქნები სუსამდღიანი. რას დღეს გვაქვს? თუ წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ძალიან ბევრ აცრებს გაიკეთებ და ბევრი ანტისხეული დამხვდება სხეულში, მე ვიქნები იზოლებული, გავხდე ესე იგი მოვძებნო გზები და როგორც ამბობენ ჩვენი ვირუსოლოგები და იმუნოლოგები, დაუსხლტე ახალი ტერმინია. დაუსხლტე, ხო, ეს ტერმინი შემოიღეს უკვე და ვირუსი უსხლტება ანტისხეულებს, რომელიც მას ხვდება, ანუ აცრილების სხეულში, ხო? რეალურად რა ხდება? რეალურად ეს არის იმის აღიარება, რომ ეს ვაქცინები არ მუშაობს, თორე რას ქვია უსხლტება, ხო? ანუ იმ მუტაციებზე, რომლებიც წარმოიქმნება ახალზე, ეს ვაქცინები არ მუშაობენ, თუმცა მაინც გვეუბნებიან აიცარითო. და ძალიან საინტერესო რამ მოხდა, აფრიკამ გააჯობა და მე პირადად ვფიქრობ, როგორ გადავიდე აფრიკაში საცხოვრებლად. აღმოჩნდა, რომ აფრიკის ქვეყნების მთავრობა გაცილებით უფრო ზრუნავს თავის მოსახლეობაზე, ვიდრე ჩვენი. და იმათ არ აქვთ ესეთი აკვიატება, რომ ყველა აიცერით სხვისთვის, არ აქვთ ესეთი ლოზუნგები და მოწოდებები და არ აიზულებენ. არათუ მანდატორული წინააღმდეგები არიან. არამედ პირიქით, ძალიან საინტერესო მოვლენასთან მქონდა საქმე.
მათ რაღაც პერიოდის წინ, დაახლოებით 1 თვის წინ შემოუთვალეს ჯანმოს და Pfizer-ს და აი ამ დამამზადებლებს, რომ თავი დაგვანებეთ. არ გვინდა თქვენი ვაქცინები, ნუღა გვიგზავნით და ისინიც რაც ჰქონდათ შესყიდული, ისინიც გააჩერეს. ნაწილი გადაყარეს, ნაწილი დააბრუნეს, ნაწილი უბრალოდ არ მიიღეს. ამის საპასუხოდ ამ განცხადების მერე 2-3 დღეში უცებ გამოცხადდა, რომ წარმოიქმნა ახალი შტამი, აი ეს ომიკრონი და ეს იქნება საშინელება, ეს იქნება ესე იგი სასწაული დახუცავს ყველას, მაგრამ აფრიკელმა მეცნიერებმა გამოიკვლიეს რამდენიმე კვირა და აკვირდნენ იმ ახალ შტამს და დასკვნა, რომ ის არ არის სასიკვდილო, კი, სწრაფად შეიძლება ვრცელდება, ისევე როგორც სურდოს ვირუსი ჩვეულებრივი, მაგრამ აქვს მსუბუქი მიმდინარეობა და ჯერჯერობით სიკვდილიანობა საერთოდ არ არის. თუმცა რამდენიმე დღის წინ ერთ ქვეყანაში ერთი სიკვდილის შემთხვევა დაფიქსირდა ამისგან. მაგრამ ისიც არ არის ვერ მივაგენი ვინ, არა, ვინ რა და როგორ იყო თუ არა ეს თანხლები და ესე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ მათ დადეს კვლევები, მონაცემები, დაკვირვების შედეგად სარწმუნო წყაროებიდან გავრცელებული, რომ ეს ვირუსი არის უვნებელი. ასე რომ პანდემია დამთავრდა, კიდევ ერთხელ გილოცავთ და ჩემი თუ არ გჯერათ, ჩვენი მეცნიერების თუ ჩვენი აცრების მამების იზოლებულები გახდნენ ამის აღიარებისა. აი ამის დასტურად გაუშვათ აი ეს ბატონი ივანე ჩხეიძის ჩანაწერი, განცხადება. vis თავიდან აცილების თვალსაზრისით. 3 დღიანი ავადობა ხასიათებს ძირითადად ეს არის ყელის ჩაფხაჭნის შეგრძნება, ეს არის მშრალი ხველა, სუბუქად გამოხატული ტკივილი თავისა და კუნთების და ამით მთავრდება ყველაფერი. ანუ ძალიან გავს მარტივ გაციებას. აჰა. ვისაც ესე იგი ეგონა რომ ჩვენ რაღაც ჩვენსაც ვამბობდით, აგერ არის ბატონი ივანე ჩხეიძის განცხადება და ის ამბობს, რომ ეს არის 3 დღიანი ესე ვთქვათ ვირუსი, რომელსაც ახასიათებს ყელის ჩაფხაჭნა და ასე შემდეგ სუბუქი სიმპტომები. ეხლა კითხვა მაქვს. თუ ეს სუბუქი ვირუსია, რომელიც დომინანტურია, ხო ახლა ხო თვითონ ამბობს ჯანმო, რომ ესაა დომინანტური. ჩაანაცვლებს ჩაანაცვლა უწოდებული დელტა, ხო? ჩაანაცვლა. თუ ამან ეს ჩაანაცვლა და 3 დღიანია და მსხვერპლს არ იწვევს და ყელის სუბუქი ჩაფხაჭნაა. ესე იგი, რას მივაწეროთ ის, რომ საერთოდ გადაკეტეს ყველაფერი, ლოკდაუნები შემოიღეს ამასთან დაკავშირებით, ესე იგი და მეტად რომ გაუფრთხილდეთ, რომ აი თუ ომიკრონი არ შეეყაროს ვინმე, ესე იგი რეზინის ტყუებით უმასპინძლებიან ხალხს, ვინც აპროტესტებს. შემოიღეს რაღაც საოცარი რამეები ხდება, მაგალითად დააპატიმრეს სანტა გერმანიაში, რომელსაც არის პირბადე, ესე იგი ჯოხები შემოიღეს 2 მეტრიანი და სოციალურ დისტანციას ამოწმებენ გერმანია, რომელიც არის მართლაც არის საოცრად დაყვა ამ სიგიჟეს, მოდი ასე ვთქვათ, გერმანიას და ავსტრიაც. კი არ დაყვა თვითონ იგონებს, მე მგონი გიჟურ კანონებს გერმანიაში ისაც არ უნახავს იხილოს ლაგერკნეხტის გამოსვლა საოცარი, რომელიც პირდაპირ ადანაშაულებს იმ ახალ კანცლერს შოლცს. ეს პარლამენტში ხო ის შოლცი, რომელიც აქამდე პირბადით ესე მე რეკომენდაციას უწევ, რომ ესე იგი ბარტოსა თვალები დაიტოვონ და იცით თვალებით მხოლოდ აი ეს ნაწილი, იმიტომ რომ შეიძლება ბადურაზე მოხდეს ის ლორწოვანზე შეიძლება მოხდეს კი ბატონო. ხო, აი რასთან გვაქვს საქმე? ამავე დროს აი კიდევ ერთი პარადოქსი მინდა გავიხსენო, კი არა, თქვა ამ პარადოქსის შესახებ, რომ ყველა კვლევით გაუგებარია ჯერ ერთი ეს კვლევები, თვითონ რასაც ამბობენ ამ კვლევების დასკვნებს, რომ ესე იგი ამ იმისი ვაქცინის, ეგრეთ წოდებული ვაქცინის ეფექტი ახალ შტამზე, ძალიან დაბალია. კი ბატონო. ხო, ზოგი ამბობს, რომ საერთოდ არ არის და საერთოდ სისულელია ამის ლაპარაკი, ზოგი ამბობს, რომ დავიდა 17%-ამდე, ზოგი 40%, როგორ ზომავენ ამ პროცენტებს ეს კიდე ორი ოკეანის საიდუმლოება, მაგრამ ყველა ერთმანეთ აღიარებს, რომ ამ შტამზე ესე იგი ეს ნაკლებად მუშაობს. თუმცა იქვე პატიცემულმა ჩხაიძემ
განაცხადა, რატომ რაღაც ესეც საიდან დაასკვნა ერთი ომიკრონის შემთხვევა იყო თორთები საქართველოს ჯერჯერობით და ბავშვებზე საიდან მოიტანა, ბავშვთა მის კლინიკის ის არის, ხო? კი. თურმე იქიდან დასკვნა გამოიტანა პროგნოზი, ამას ხო ახასიათებს საოცარი პროგნოზები, მაგალითად ხო 3 ოქტომბერსო დაიწყება ახალი სეზონი, ახალი ისა ტალღაო. ანუ არჩევნების მერე მეორე დღეს. ხო და მოკლედ ეგეთი ვითარება და ამ დროს როცა ესე იგი თვითონვე ამბობენ კვლევებს იმის შესახებ რომ ეს ვაქცინა არ მუშაობს ახალ შტამზე გაძლიერებულად მიდის პროპაგანდა რომ აიცერით. აი რას ნიშნავს ახლა ეს? აი პარადოქსზე გეტყვი. რამდენიმე დღის წინ გერმანიაში ოფიციალურად პირველ არხზე, ცენტრალურ არხზე გამოაცხადეს რომ ახალ შტამებზე არ მუშაობს ნულია ის რა ქვია ამ ვაქცინების Pfizer-ზე ლაპარაკი Pfizer-ია ერთად ხო? ანუ ვაქცინებისგან დაცვა არის ნული. და იქვე დააყოლეს, ამიტომ გაიკეთეთ ბუსტერი. პარადოქსი არა, თუ არ მუშაობს, ბუსტერს რაღაცა იკეთებ, რაღაც ერჩი იმუნურ სისტემას, ხო? მით უმეტეს რომ უსხლტება ამ ყველაფერს თურმე. ანუ არ მუშაობს, ხო? აი ერთმანეთის გამომრიცხავ განცხადებებს აკეთებენ და ეხლა ბავშვებზე ივანე ჩხეიძემ გააკეთა პროგნოზი რომ საავადმყოფოებში მაინც რთული სიტუაცია იქნება, არა, მაგრამ ნახეთ ნაზისხის გახსნა რო იყო. აი იქ შპროტებივით იყვნენ ჩაწყობილი ბავშვები, არც პირბადეები ეკეთათ, არც ბავშვებს, არც მშობლებს, არც გამომსვლელებს, ხო? და ნუ უყურებდი მიხაროდა რომ ჩვეულებრივი კარგი ზეიმია. თუ ესეც საშიშროება არის და თუ კი მწვანე პასპორტის გარეშე იმის უფლება არ მაქვს რომ არათუ რესტორანში შევიდე, არამედ ქუჩაში დავждე კაფეში, რატომღაც არ მაქვს ამის უფლება, ხო? და ამ დროს ბავშვების შეკრებაზე, აი ამ ხელა თავყრილობაზე ყოველდღიურად შეიძლება ამდენი ბავშვი დადიოდეს ერთად, ხო? სკოლაში არ შეიძლება და იქ შეიძლება. ნუ იცით რა არის? ეხლა ძალიან კარგად ამუშავებენ ესენი რობერტ ლაიპტონის ფსიქოლოგიურ კონცეფციას, რომელსაც აზრების რეფორმა ქვია. ანუ ტვინის გამორეცვა. ტვინის გამორეცვა. აი ეს არის. ანუ პანდემია დამთავრდა, მაგრამ ტვინდემია, ტვინის გამორეცვას გულისხმობ და არა ორმაგმას ინფექციას, დატყუპებას, გრიპის და არა დატყუპებას. ანუ ვიღაცამ დაარქვა ამას ინფოდემია და ძალიან უმეწონა ამერიკელებმა. თავიდანვე დაარქვეს ხო? თავიდანვე ხო და ძალიან კარგი ის არის შესატყვისია. ამიტომ ეხლა ნუ რაღა დავრჩა უკვე ღადაობა, მაგრამ მე ის მახსენდება რომ ის იმპერატორს რო ეკითხებიან ის რო არის გამოსვლები როა ქუჩაში და აბარაშვებიანო, ბრაზობენო, კიდე დაუმძიმეთო სიტუაცია. ეხლა რაშვებიანო, ეხლა უტირიან გოდებენო, კიდე დაუმძიმეთო. მესამე ეტაპზე ეკითხებიან რომ ეხლა იცინიანო, აი ეხლა საშიშები არის, ანუ აი ჩვენი სტადიაში ვართ, როცა ყველაფერი იცის, ყველაფერი გაიხსნა. და ნუ მართლა სასაცილო სიტუაცია არის უკვე არანაირ ეხლა კიდე თუ ვინმე შეშინია ამ პანდემიის და ამ ეპიდემიის ნუ ის ადამიანები უბრალოდ ფსიქოლოგიურად არიან სამუშაო ამათან ძალიან სერიოზული ის კი შიშმა იმდენად დააჟღუნა ესენი რომ აი კიდე რომ წავლენ და ბუსტერს გაიკეთებენ და კიდე რომ 100-ს გაიკეთებენ შიშისგან ან თუნდაც სამსახურში იძულებისგან ნუ მე არ ვიცი, იმა დახმარება ჭირდება თუ ესეთი თვითონ ახლა რა მომენტია აქ როგორც ჩანს ვინც ეს დაგეგმა აინტერესებს აი როგორც ჯეიკობ როტშილდმა თქვა მაგალითად ძალიან კარგად გამოხატა თავისი აზრი რომ ესო არ არისო ეს არისო პირველ რიგში ტესტი მორჩილებაზე ნამდვილად აი თავის ცნობილ წერილში რომელზეც დიდი ისა გამოხმაურება ქონდა ახლა რა თქმა უნდა მათ მიერ კონტროლირებად მედიებში ეს არ ქონდა მაგრამ ნუ ეს ეგრეთ წოდებული ნუ როგორც ვრცელდება, სადაც ვრცელდება, იქ ქონდა ეს გამოხმაურება და აღშფოთებაც რომ თქვენ რაც არ უნდა ილაპარაკოთო და როგორც არ უნდა მსჯელობდეთო ამაზეო და როგორც არ უნდა გვამხილოთო, უნდა გესმოდეთო რომ ეს უკვე გუშინდელი დღეა, ხილებას არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. ჩემი აზრით ბატონ ჯეიკობი ცდება, იმიტომ რომ მას არ აქვს წარმოდგენა სინამდვილეში როგორ მუშაობს ესე იგი ღვთაებრივი სამართალი. ნუ რაღაც გავანებოთ თავი. ეხლა ჩვენ რასთან გვაქვს საქმე? აბსურდის დამკვიდრების მცდელობასთან. ანუ პროექტი რა არის? რომ ადამიანებს დაურღვიონ ლოგიკური აზროვნების უნარი. რატო არის ეს პროექტი?
რატო აქვთ ესეთი განზრახვა, ხო? რატო უნდა გინდოდეს დაუშვათ თუ ადამიანი ხარ, რატო უნდა გინდოდეს რომ კაცობრიობას დაუნგრიო მისი ლოგიკური აპარატი, ხო? რომ მართვადი იყოს. ხო. არა მარტო ეს ადამიანს უშლის დაცვას. ან ლოგიკა რა არის ჩვენი, ხო? ჩვენ როგორ ფუნქციონირებთ ლოგიკით, ხო? სამყაროს აღვიქომთ ასე და ფუნქციონირებს ლოგიკა არის როგორც დაუშვათ ორგანულ სამყაროში საცეცი აქვს სხვადასხვა არსებობს სხვადასხვა შეგუების მექანიზმები აქვს და ჩვენი ლოგიკა ინტელექტი არის ეს და ინტელექტია ეს შეგუების მექანიზმი და ლოგიკა ამის მთავარი ინსტრუმენტი ხო ლოგიკას თუ უნგრევ ადამიანს ის ხდება აბსოლუტურად უსუსური და მოწყვლადი და სწორედ ეს არის ახლა აბსურდების დამკვიდრება. ერთი ეუბნება აი ის მახსენდება სულ აი ეს აფრიკული კურნალობის მეთოდი თავის ტკივილს რომ კურნალობს ის შამანი. ხო, რო ურყავს თავში. ბოლოს თუ გამოლაღდება აღარ ტკივა იმას, ხო? აი მაგ მდგომარეობაში ამყოფებენ. აი დაახლოებით კიდე იმას აქვს, ბრეიგელს აქვს ის ნახატი, ხო? თუ არ ვცდები, ბრეიგელის არის თავზე ტვინის ტრეპანაციას უკეთებენ. ანუ ტვინის გამორეცხვაზე როცა არის ლაპარაკი, ხო? რო ძინავს იმას და თავზე რო უკეთებენ, ვირი რო უკეთებს ტვინზე ოპერაცია. ხო გახსოვთ ეს? ან კიდე გოიასის არის საინტერესო იგივე ხდებოდა მაშინაც იმას რა ქვია გონების ძილი შოპს უჩხულებსო აი გახსოვთ რომ ძინავს ადამიანს და ეს უჩხულებები და აი ეს სიტუაცია ანუ ცდილობენ დააძინონ გონება რომ მე ამ მონსტრებმა ინფორმაციულმა მონსტრებმა იბატონონ და ერთ-ერთი მაგალითად ახლა ჩავთოთ ამის ინსტრუმენტი არის პატუცემული ფხაკაძე ხო პატუცემული ფხაკაძე რომელიც რას ამბობს აგერ მოусმინოთ ვაქცინებს ახლა გაუხარდება ძალიან, მაგრამ არ ამუშავს. ყოველი 5 თვე კი ბატონო უნდა გავაკეთოთ ბუსტერი, რომ ჩვენი იმუნური სისტემა იყოს ძლიერი, ჩვენ რომ გავძლიერდეთ და ამ ვირუს ამის საშუალებას გამთავრდეს. ნუ აი ხაფხაკაზე სულ ამბობს იმას, რომ ჩინური ვაქცინა არ მუშაობს, ნოემბერში იქნება ჩინური ვაქცინით აცრილების ეპიდემია. და ასე შემდეგ და ნუ აი ეს მომატებაც რაც იყო რაღაც რაოდენობის დაღუპულების სწორედ ჩინურ ვაქცინას აწერდა თითქოს და გაიკეთეთ Pfizer-ი. აი არ შემიძლია არ თქვა ორი სიტყვა Pfizer-ზე, თუმცა არ მქონდა ახლა დღეს გამიზნული, სადღაც სასწავლო განწყობა მინდა უფრო შევხნა, მაგრამ ესეც აბსურდის თეატრია. ნახეთ რა მოხდა. Pfizer-ს აქვს ისევე როგორც სხვა მწარმოებლებს აი ამ COVID ვაქცინების აქვთ მიღებული სრული იმუნიტეტი. ანუ ეს რას ნიშნავს? ისინი სანამ დაიწყებდნენ წარმოებას, მანამდე დადეს პირობა, რომ ჩვენ ვაწარმოებთ ამ ვაქცინებს მარტო იმ პირობით, თუ კი ყველა დამკვეთი ქვეყანა მოგცემს იმუნიტეტს, რომ რაც არ უნდა მოხდეს, მოკვდება ვინმე, დაზარალდება ვინმე, ჩვენ პასუხს არ ვაგებთ და თქვენ თვითონ აიღეთ თქვენ თავზე. იმიტომ რომ ვაქცინა არის უმი, არის გამოუცდელი, არ არის დრო ამის სრულყოფილი გამოცდისა და ჩვენ პასუხს არაფერზე არ ვაგებთ. არც ფინანსურს, არც მორალურს, არც იურიდიულს. ყველა ქვეყანა ამაზე დათანხმდა და Pfizer-ი არის თავისუფალი. ამიტომ ეხლა რა თქმა უნდა, გართულებებიც არის, გვერდითი მოვლენებიც არის, ეს ჩვენთან მალავენ, თორე ხა ამერიკაში და ევროპის თავმოყარე ქვეყნებში არის ამის სპეციალური საიტები, სადაც ადამიანები ჩივიან, ეს საჩივრები გადიან გარკვეულ ექსპერტიზას და შემდეგ იდება საიტზე. აი ეს საჩივრები, აი ამერიკაში არის Wires-ი მაგალითად, ესეთი შეგიძლიათ შეხვიდეთ, გადაამოწმოთ, რა ხდება და რამდენი საჩივრებია, პირდაპირ დაყოფილია რომელი ვაქცინისგან რამდენი დაზარალებულია და ვის რა დაემართა. და ნუ რადგან ესე იგი Pfizer-ი არის დაცული და მას რაც გინდა უჩილო, არა გაგუფლება რომ უჩილო. ამიტომ ამერიკელები არიან რა სასამართლოს მიმართავენ, ხო, კანონმორჩელი ხალხია. გაერთიანდნენ ამერიკელი სენატორები, პარლამენტარები, იურისტები, ექიმები, უამრავი ხალხი და შეიტანეს რამდენიმე საჩივარი, ოღონდ FDA-ში. ანუ უჩივიან იმ მოსთხოვეს იმ ორგანიზაციას, რომელმაც მისცა ნებართვა გამოყენების, ეს არის FDA. Food and Drug Control Agency. უკვე ყველა მიცეს FDA, CDC, ამიტომ აღარ აბრევიატურით ვიხსენიებ ხოლმე. და ნახეთ რა ხდება. იმათ მიმართეს Pfizer-მა რა თქმა უნდა უარი უთხრა გასაჯაროებაზე ამ დოკუმენტების და FDA მოწერა პასუხი, რომელიც გასაჯაროვდა და დაიდო ხელმისაწვდომია უამრავი ის არის ამასთან დაკავშირებით დიდი სკანდალებია. სკანდალები არა, გადაობა უკვე. FDA წერს, რომ ჩვენ არა გვაქვს უფლება დღეს მოგცეთ ამის პასუხი, თუ რის საფუძველზე გავეცით. გაცემული იყო 108 დღეში
განცხადების შეტანიდან ეს ნებართვა და ჩვენ ახლა გვჭირდება 55 წელიწადი. ანუ მოგვეცით რომ 2072 წლამდე იმისათვის რომ ჩვენ გავასაჯაროოთ ეს დოკუმენტები, რომლებიც ეხება Pfizer-ის ვაქცინის შემადგენლობას, უსაფრთხოებას, ეფექტურობას და ასე შემდეგ. აქ არ არის ლაპარაკი, რომ ფერტილობა, კანცეროგენობა, მუტაგენობა, ამას წლები ჭირდება. ამაზე არ არის საუბარი, მარტო იმაზე, რაც შეიძლება სასწრაფოდ გაკეთებულიყო. 55 წელიწადი. იმ დოკუმენტს, რომელიც 108 დღეში იქნა შესწავლილი თითქოს და გაცემული. ეს ნიშნავს რას? რომ 108 დღეში ვერ შეისწავლიდნენ, ხო? თუ ახლა 55 წელი ჭირდება და 108 დღეში. ესე იგი 3029 ფაილისაგან შედგება ეს დოკუმენტაცია. ნუ ახლა საღადაო აბა რა არის? 55 წლის მერე მოვთხოვოთ მერე პასუხი ვიღას თუ დაზიანდა. ნუ ახლა ეს ხომ ამათ აქვთ საოცარი დაუსჯელობის განცდა, იმიტომ რომ ისინი არიან სრულ ხელისუფლებას. ჩვენ უნდა გვესმოდეს რა ვისთან გვაქვს საქმე, ხო? ჩვენ გვაქვს საქმე ხალხთან, რომელსაც მთელი მსოფლიოს თვალწინ. მთელი მსოფლიოს თვალწინ ესე იმაზე მონიტორებზე რო უყურებდა ადამიანი, იქ გააღალბეს არჩევნები, დღემდე პასუხი ვერ მოთხოვეს. ხო. აი დღემდე ესე იგი ვერაფრით ვერ მიაღწიეს იქ დაუშვათ იმას. ნუ ეგ ცალკე საკითხია იქ შიდა ბრძოლები როგორ მიმდინარეობს და იქ შიდა გარიგებები, მაგრამ დღემდე ვერ მიაღწიეს იმას, რომ ეს საფოსტო ის რო იყო ხმის მიცემა. ხო, რომელიც ნუ იყო ნუ საოცარი რაღაცები ხდებოდა იქ. ყველამ რო იცის. ყველამ რო იცის თან, ხო? ვერ მიაღწიეს ამ შედეგების აღმოფხვრას. იმის მიუხედავად, რომ დაუშვათ უამრავი მომხილებელი დოკუმენტი დებს, არ ღებულობენ მოსამართლეები, ღებულობენ. ანუ ეს საოცარი წარმონაქმნი, რომელიც სხვათა შორის შეიქმნა, ვისაც ცნობისთვის 100-120 წლის წინ ანუ გასული საუკუნის 19-20 საუკუნის დასაწყისში შეიქმნა და სულ უფრო და უფრო იკრებდა ძალას, რომელზეც საუბრობდა იგივე მოკლული პრეზიდენტი კენედი, რომ ეს არის შეთქმულებაო, რომლის მსგავსიო, რომელსაც ვერ წარმოედგენს ადამიანის გონებაო და რომელიც მოქმედებს ცივათო და მოქმედებს მთელი ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესების საწინააღმდეგოდ და ასე რომ ამხელდა ამას ყველაფერს, ხომ? მისი საოცარი ეს სიტყვა სხვათა შორის, რასაც მოყვა შემდეგ სხვა მოქმედებებთან ერთად კენედი რას აკეთებდა, კენედი ბევრ რაღაცაზე უარი უთხრა აი ამ სამასთა კომიტეტს და სისტემას და შედეგი მივიღეთ, ხო? და სხვათა შორის ის რაც დღეს ხდება, შეგვიძლია ვნახოთ ჩვენ, ძალიან მარტივად შეგვიძლია ვნახოთ, არის ეს სხვათა შორის ღია წყაროებში 1990 წლის, 1995 წლის 2000 წლის მეებში რა და კიდე ნუ აკითხო არის და არის მოხსენე სხვადასხვა მოხსენებებში კრომის კლუბი იქნება სამასთა კომიტეტი ახლა ეს რომელიც ხელმძღვანელობს თუ სხვა ორგანო ბილდერბერგელების და ასე შემდეგ ცოცხლებში ქვეყნის უამრავია ხომ ეს თან აქ თავარი რა არის ისინი არ მალავენ არ მალავენ ამას ყველაფერს და ვინც არის გიპნოტ და რატო არ მალავენ იმიტომ არ მალავენ რომ ერთი ამოდენა სისტემის სრულ კონსპირაციაში და სრულ ჩუმატყოფნა შეუძლებელია და მეორე ეგეთი მათ აქვს წარმოდგენა კაცობრიობაზე რომ მათ არ აქვს უმრავლესობას არ აქვს ფაქტების ანალიზისა და შემდგომ ორგანიზებული წინააღმდეგობის უნარი სხვა შორის ფელიქს ძერჟინსკი მაგალითად რომელიც იყო პოლონელი არისტოკრატი და ამ ბოლშევიკურ ტერორს ახორციელებდა რუსეთში ის კონტროლირებადი იყო რეილი იყო ესეთი ინგლისის კურატორი ასე ინგლისის დაზვერვის რომელიც კურირებდა ამ პროცესს ხო ინგლისიდან ინგლისი მას წარმოადგენდა გლობალურ იმპერიას ხო ყველაზე დიდ კაცობრიობის ისტორია ნაკლები ჩუბად ის ამბობდა ის რა ქვია ძერჟინსკის სიტყვებია რომ ადამიანის სიცოცხლესო არავითარი აზრი არ აქვს და არავითარი ის ადამიანის გარდა ბიოლოგიური გადარჩენისაო ადამიანის ღირებულება არაფერი არ არის ძირითადი მასისო და ისინი დაამშიო ერთმანეთს შეჭამენ და მურჩა და გათავდაო ეს კაცი ხელმძღვანელობდა სწორედ ბოლშევიკურ ტერორს რო წარმოვიდგინოთ ხო აი ანალოგიური მიდგომები აქვთ მათ რა
სხვათა შორის მაგრამ ნახ ეს ბზეჟინსკიც სხვათა შორის არ იყო აი იმ გლობალური მაშინდელი უკვე რომელიც ყალიბდებოდა და იწვევდა ამ კატაკლიზმებს მათი წარმომადგენელი იყო სხვათა შორის მარტო ძერჟინსკი ტროცკი ეს და მინდა ერთი რამე გითხრა ეცი აი ხა რასთანაც გვაქვს საქმე ძალიან ხშირად გვესმის სიტყვა ფაშიზმი ხო მორჩა ეპიდემია მორჩა პანდემია მაგრამ ფაშიზმი არ მორჩა და ზუსტად იმ ქვეყნებში არის იმპერატიული მანდატორული ასრები ეს ვანე პასპორტები ხალხის დევნა და ასე შემდეგ სადაც ფაშიზმი იმკვიდრებდა ევროპის ქვეყნებში და აფრიკამ რატომ თქვა სულ არ მაინტერესებსო არც თქვენი ჯანმო მაინტერესებსო არც თქვენი ევროკავშირში შესვლა მაინტერესებსო მე სულ სხვა პლანეტა ვარ სხვა სამყარო სხვა პლანეტაა და თავის ხალხს როგორც აშანს როგორც აი ამ უტვინო მასას არ უყურებს და უფრთხილდება თუმცა თითქოს აფრიკა ჩამორჩენილია არა მაგრამ აღმოჩნდა რომ ფართლად მაგრამ პირიქით არის და კიდევ ერთი რამე თუმე პირიქით ყოფილა და ერთი რამე მინდა გითხრა ნახე რო ვიზახით ბნელები ვართ ქართველები არა ვართ ბნელები ეს აპრილ-მაისის მონაცემებით 80% მოსახლეობისა იყო წინააღმდეგი აცრისა არ უნდათ არენდობოდნენ ეს იყო ინტუიციის დონეზე თუ ხა ვერ გეტყვი რომ ყველას რაღაც სტომა ქონდა იმ კომპიუტერებთან და მონაცემებთან არ უნდათ და ამბობდნენ რომ მე რა ვიცი რას მეკეთებენ გამოცდილი არ არის ძალიან ჩვეულებრივი ლოგიკით ნაჩქარებად შექმნილი ვაქცინა როგორ შეიძლება გავიკეთო წამალს არ სვამ ისე თუ არ ჩავხედე რაღაცა ინსტრუქციას ხო და ძირითადად ეხა დღესაც 40%-ამდე ძლივსადიან ხო ხანძახიან 34 ხანძახიან 40 ვერ გაიგებ რეალურად რა ხდება მაგრამ აქედანაც უმრავლესობა არის ასრილი ისე რომ ან არ კითხეს, თქვა ჯარი, პოლიცია, იზულებით, ექიმები აიზულეს, პედაგოგებს აიზულებენ ახლა და უამრავი სამსახურების დაკარგვის შიშით. ზოგიც იმითი რომ უცხოეთშია დასასვლელი და ამის შიშით. ანუ იმ პროცენტიდანაც ასრილიდანაც სადღაც 2/3 არის იზოლებით ასრილი. ასე რომ საკმაოდ ბრძენია ჩვენი ხალხი. ესე არ არის და თავდაცვითი მექანიზმები საკმაოდ კარგად არის ჩართული. უძახეშენ ახლა ეს რწმენის დონე არის, ეკლესიურობის დონეა, ინტუიციის დონეა, ცოდნა, ფაქტის სახეზეა, ხო? და კიდე ერთი მინდა გითხრა. ერთი ავიწყდება მსოფლიოს, რომ ფაშიზმი ვინ დაამარცხა? ქართველმა. არა? ანუ ქართველის გონიერება მოერია როგორ ფაშიზმს და როგორ სახელმწიფოებს და როგორ იმას და საქართველოში ფაშიზმა ვერ დაიმკვიდრა მაშინაც. აი სხვა ქვეყნებში მიდიოდნენ და მარტივად ნერგავდნენ და თვითონ თქვა იტალიელები იტალიელებს ხვერდნენ, ებრაელები კონცლაგერებში რო იყვნენ, თავიანთებს ჩაშვებას ჰქონდა ადგილი. ქართველებმა რამდენი ებრაელი დაზოგეს და გადაარჩინეს, ხო? ისტორია აგერ არის. ამ ახალგაზრდებმა არ იციან, მაგრამ მე და შეხო ვიცით ეს ისტორია. ასე რომ მეგობრებო, საქართველოში აი პლანე პასპორტების სახით ფაშიზმი ვერ დამკვიდრდება და ნახე წინააღმდეგობა არ უნდა თვითონ ასრილებსაც და იმათაც გადატანილებსაც ვისაც შეუძლიათ აღება უმრავლესობა უარს ამბობს და არ იღებს ამ პასპორტებს იმიტომ რომ არ დამამციროს მე არ დაგამციროში ის რომ ჩემი მეგობარია ის პროტესტ შინაგანად აცხადებს შეიძლება გასნობიერებული არ აქვს მაგრამ იმას არ უნდა რომ ჩემთან შედარებით რაღაცა ნიშნისმოგებითი რაღაცა ქონდეს ამას აკეთებს ისე რომ დაბიო გონების ადამიანი ეს მეტყველებს მის დაბიო გონებაზე და აი ვიღაც დღესდღევანდელი ფეისები და ბომოდის წარმომადგენლები რომ მოითხოვენ რომ უნდა დაახვრიტო ეს ხალხი, უნდა გაასახლო ეს ხალხი. ამ ადამიანებზე კარგი წარმოდგენა თუ მქონდა ბედა საზოგადოებას, მათ ლუსტრაცია მოხდა. მათი IQ-ს ლუსტრაცია მოხდა, მათი გონებრივი პოტენციალი. იაფარულავაზე ვერ ვიტყვი ამას, ისეთი მაინც მიუხედავად ასეთი განცხადებისა, ის მაინც რჩება ჩემთვის ქართული ხალხის საავაყო წარმომადგენელი ქართული ხალის სიმბოლოდ. ეს გამიგვიდა MTV-ს წიგნებია დაწერილი ფსიქოლოგობაზეა პრეტენზია. კარგად აზროვნებს. მე თავის წიგნი მაჩუქა საკმაოდ საინტერესო წიგნი წლების წინ დაწერილი. გამომჟღავნდა ახლა მისი აზროვნების ისა. იდივე გივისგან გამიკვირდა სიხარულიძისგან ახლა. გივი რატომ იმეტებს იმისთვის რომ მე გამასახლო და ჩემნაერები დარჩება აქ მარტო თავის არა, ამას რა ადამიანი ამბობს ის დამთავრდა იქ მისი. ჩემთვის მაგალითად ეგეთ ვინც კიდე აიცრას, ვინც კიდე არ აიცრას და უშუალოდ თუ დასრულება უშუალოდ თავი გაანებო. მესმის მე რომ ჩვენი ამოცანა არის რომ აი ამ
გადაგდებულ ანკესზე, ინფორმაციულ ანკესზე, რაც ნაკლები ადამიანი წარმოეგება, მით უკეთეს და იძულებას ვის რაც ნაკლები დაექვემდებარება. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ადამიანს ვერ აიძულებთ უშუალოდ თავისი არჩევანი შეცვალოს, ეს მესმის. რა თქმა უნდა, ეს მისი არჩევანი. ეს მისი არჩევანი, მაგრამ როდესაც ადამიანი ესე იგი ითხოვს ძალადობას და ასე შემდეგ და ესა ჩვეულებრივი ფაშისტი, უბნელესი თან, იმ ფაშისტებზე ბნელი მათ რასიული უპირატესობა და რაღაც კიდე ისინი ქონდათ ჩადებული twin-ში, რაღაც მწყობრი დოქტრინა, რომელიც იყო აგებული დაუშვათ გარკვეულ ისტორიულ ნარატივზე და ფილოსოფიურ ნარატივზე და იქ იყო დაუშვათ თავისი მუსიკალური გაფორმება, გერმანულ თავისი ასე ვთქვათ მითი იყო, ასე ვთქვათ, ხო? აქედან გაგიდების მარში და გერმანული მუსიკა ეს თელი ის იყო, ფილოსოფია, ამაში ყველაფერი ჩართული იყო და ლიდერებიც სხვათა შორის ფაშისტურ გერმანიაში 25 დოქტორი იყო მთავრობაში, დოქტორები იყვნენ. გერმანელი დოქტორი, მოგეხსენებათ, ეს არ არის დღევანდელი საქართველოს დოქტორი. ეს სხვა რაღაცა დონეა, ხო და? ეს ამას გავიგებ, მაგრამ ამ აბსურდში როცა ხარ და თან ფაშისტი, ანუ ფაშისტ იდიოტი ხარ, ფაშისტ კრეტინი. მოდი ასე ვთქვათ, ხო? ახლა ის ფაშისტი რაღაც სერიოზული და თუნდაც იტალიური ფაშისტი. ეს რა უბედურებაა. ყოველდღე რომ რაღაც უხამს და გონებისთვის შეურაცხყოფელ ტყუილებში გამყოფებენ და შენ იმ ნარატივის აგიტატორი რო ხარ. ეს არის ყველაზე უფრო სასაცილო. აზრების რეფორმა ეგ არის, რომ რეფორმა მოუხდინეს აზრების. ზუსტად ეგ არის ეს თეორიაზე წეღან ლაპარაკობდი. და ნახე ძალიან საინტერესო ის არის, რომ კენედი ახსენე შენ წეღან. აი კენედებს გვარში აქვთ ეს ყველანი მებრძოლები იყვნენ და დღესაც სოფლიოში ყველაზე დიდი მებრძოლი აი ამ ყველაფრის წინააღმდეგ არის რობერტ კენედი, იმ რობერტ კენედი, ანუ პრეზიდენტის ძმისშვილი და სენატორის შვილი. რობერტ კენედი უმცროსი, რომელიც არის 70 წელს გადაცილებული და იურისტია. მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნა აი ამ ვაქცინაციასთან ბრძოლას, ოღონდ ვაქცინაციასთან ზოგადად არ არის ანტივაქსერი და სუხას უსმევს, ისევე როგორც მე. ის არის იმის მომხრე, რომ იყოს რაციონალური აცრები და ამან არ ავნოს, თორე იმ აცრებს, რომელიც თქვა საჭირო არის, არავინ არ უარყოფს, არც იმას არ უარყოფს, რომ ისტორიულად დიდი მიღწევა იყო, მაგრამ თვისობრივად დღევანდელი აცრები ზოგადად, არა მარტო კოვიდის, ცოტა განსხვავდება კლასიკური აცრებისაგან, რაოდენობრივადაც. ამერიკაში მაგალითად ბავშვი დაბადებიდან 0-დან 16 წლამდე უკეთება 72 აცრა. აი ამის წინააღმდეგი გამოდის, რომ ყველაფერზე აცრა არ არის საჭირო. ანუ სახადებზე კი ბატონო, მაგრამ აი გრიპის აცრა და რესპირატორული ინფექციები, ისინი რომლებიც მუტირებენ, ისი მაგალითიც ახლა გვაქვს, ხო? ესე იგი ვერ ასწრებენ ვაქცინის გაკეთებას, რომ უკვე სხვა მუტაცია არის. ანუ გაუთავებლად აცრებით მკურნალობა, პროფილაქტიკა არ შეიძლება ადამიანის, ხო? და მით უმეტეს ახლა რასთან გვაქვს საქმე, გეუბნებიან, რომ არ გიცავს, მაინც გემართება, ოღონდ მაინც მოხდები საავადმყოფოში, რაფორმი დაგემართება კაცმა არ იცის, ნუ ბოლო-ბოლო თუ მოკვდები, მსუბუქად მოკვდები. რაღაც ესეც აბსურდამდეა ის. ნუ აბსურდი რომელიც თვითონ ის დიდმა ფხაკაძემ თქვა ეგ. კი ბატონო, დიდმა მეცნიერმა ფხაკაძემ განაცხადა, რომ აბიოლოგია უფრო მსუბუქად კვდებიო. უფრო მსუბუქად კვდებიო, ხომ დიდი შეღავათი და ეხლა თვითონ არჩევს ადამიანმა რითი შეიძლება მოკვდეს. და ის რომ აშინებენ, რომ აი აუცილებლები არიან თქვენი საშიშროება, პირიქით აცრილები არიან საშიშროება და თქვენ შორის კულუმბეკოვმა განაცხადა ამას წინათ. კი. აი ეს დაწერა. კი ბატონო, დაწერა. დაწერა, რომ ეს მწვანე პასპორტები ყოფილა იმისათვის, რომ დაიცვას აუცილებლები აცრილებისაგან. ანუ მან ამითი აღიარა ის მთელი გადაჭრელებული არის მთელი Facebook-ი მაგით და სოციალები, რომ მისი ამ აღიარები და არც თუ ისე სასიამოვნო სიტყვებით მოიხსენიებენ პატიცემ ბიზნესს. ხო, ნუ ეს უკვე ძალიან ესეთი ძალიან განავითარა ქართული ფოლკლორი და იდიომატური გამოთქმები ბატონმა ბიზინამ და სხვა ეპიდემიოლოგებმა მე მაგალითად კიდევ ერთხელ დავწმუნდა ქართულს აქვს საოცარი გამოხატვის საშუალებები და ქართული ხალხი ნიჭიერია და პოეტურია გამდიდრდა ქართული ესე იგი ხალხური შემოქმედება და პატიცემ ბიზნეს ულოცავ რომ მას ესე იგი მისამართით მიემართება დახვეწილი ქართული ესე იგი გამოთქმები. წყევლა კრულუაც სხვათა შორისაც არასასიამოვნოა. მაზეა პასუხისგებლობა. თორე თუ ის წიხლი დააჭიროს და ასეთ შემთხვევაში როგორც ქართულად ვიტყვით. ნუ ყოველ შემთხვევაში მან განაცხადა რომ ჩვენ გვიცავს თორმე დიდი მადლობა ამისათვის ეს კარგი აღიარება, იმიტომ რომ ზუსტად იგივეს ვამბობ რომ ის აუცრელი არ არის საშიში, იმიტომ რომ მას აქვს თავისი იმუნიტეტი, მე ჩემი იმუნიტეტის იმედზე ვარ. მე გადავიტანე რეინფიცირების
შანსი არის ძალიან პატარა, თუმცა ახლა ახალი ეს რაც მოდის შეიძლება დამემართოს, იმიტომ რომ სრულიად სხვა არის უკვე როგორც მე დამემართება, ისე დაემართება აცრილსაც. მაგრამ აცრილზე არაფერს არ იზამს, მაგრამ ამათი თეორიით მაინც რაღაცნაირად დაიცავს, კი ბატონო, თუ რაღაცნაირად მაინც დაიცავს, რა მოხდება? ის იქნება გადამტანი, ისე რომ არ გვეცოდინება. მე დამიწყებს ყელი ხაჭონს, დამიწყებს სხვა დამახველებს, თავი მეტკინება, კუნთი მეტკინება, დავეგდები სახში. დავწვევი ლოგინში, წავიკითხავ წიგნს, ან უყურებ ტელევიზორს, 3 დღეში გამოჯანმრთელდები და გავაგზავნებ ჩემ გზას. იმას თუ არაფერი არ დაემართა, უბრალოდ ის დაემართება, მაგრამ უფრო ლატენტური იქნება, რამდენიმე დღე ვერ მიხვდება ის ჩემგან განსხვავებით. ჩემი იმუნიტეტი მომენტალურად მიცემს რეაგირებას ამაზე, ხო? და დამიცავს და ვიქნები კარგად. შეიძლება სულ ვერ იჟნო ჩემზე ახალგაზრდა ხარ. ის ახალგაზრდა ჯარისკაცი, პოლიციელი, ის გლოვოს მოტოციკლისტი, ჯანმრთელები არიან, ხო? იმად რომელი გასება და რომელი კოვიდის უნდა ეშინოდეთ, ხო? აბსოლუტურად აბსურდია. ბავშვებს არ ემართებათ, იმიტომ რომ ბავშვებს არ აქვთ ის რეცეპტორები, რომლებსაც ეჭირდება ეს. ამიტომ ვერ ხსნიდნენ და ეხლა ახსნეს, თუ მე რეცეპტორებში ყოფილა საქმე. მე ბავშვის იმუნიტეტი არის პოლიმორფული. ისევე როგორც აუცრელი ადამიანის, ჩვეულებრივ ჯანმრთელის. ეხლა მოხუცების თემა კიდე ცოტა სხვა არის, მაგრამ ძირითადად მაინც იმუნიტეტია, ხო? იმის ნაცვლად ვიმუშაოთ იმუნიტეტზე, ვიყვეთ ჰაერზე, გავიცინოთ, ვიღიმოთ და ჩემი რეცეპტი არის რა? სიყვარული, სიხარული, ღიმილი. ქუჩაში ღიმილს ვეღარ ხედავ პირბადეებს. და თვალებით ვერ ვცნობ ხოლმე ადამიანებს ის კი არა და ღიმილი. სიმღერა და ჩქარიტაში, ქეიფი, დადებითი ემოცია და ნუ სიყვარული რა თქმა უნდა. წმენა პირველ რიგში, წმენა რა თქმა უნდა. წმენის დეფიციტი არ არის საქართველოში, მინდა გითხრა, კიდევ კარგი და მაგითი ვართ ალბათ ძლიერები, რომ ქართველები ძალიან მორწმუნე აღმოჩნდა და ძალიან მართლმადიდებელი. რაც აი კარგად გამოვლინდა ამ პერიოდში, იცი, უდიდესი მასა არის მორწმუნე და მინდობილი არის ღმერთს. მაგრამ ერთი მომენტია, რომ ცოტა პასივშიც გადაყავთ, იმიტომ რომ რო უყურებ ახლა იმ სოციალურ ქსელებში, ხო ადამიანები, ვთქვათ, რატო არ გამოდიან ქუჩაში, რატო არა პროტესტებენ აქტიურად. ეს შეგუებულები არიან, რომ მეორედ მოსვლის ჟამია და ეს მაინც გარდაუვალია და ქრისტე მოვა და გვიშველის. მაგრამ ის რომ ღმერთი ამბობს, რომ ხელი გაანძრიეო, აი ეს მომენტი უკვე. არა, ეგ სადაც წერია, რომ არ უნდა გაანძრიო ხელი და არ უნდა გააპროტესტოს, რომ სიმართლისთვის არ უნდა იბრძოლო. პირიქით, მთელი ეგ ბრძოლა ეს ვიღებენ, ხო? ქრისტიანობისთვის ბრძოლა ამ მთელი ისტორია. რა თქმა უნდა, რაზეა ლაბარაკი აპოკალიფსში ბრძოლაზე ზეცაში მიმდინარეობს და იქ დამარცხდაო და ჩამოვარდა ეს ეს მაგრამ მიანდა ზეცაში ბრძოლას. იქ გამზადებულია ჩამოვარდა. არასწორი ინტერპრეტაცია, მინდა თქვა. არასწორია, მაგრამ მეორე მხრივ მე მიხარია, რომ ერი თურმე მოტრიალდა ეკლესიისკენ და ქრისტესაკენ და ძალიან ღრმა რწმენა ქონია და იმედი. ეგ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს ნაწილი, რომელიც აი ესე ვთქვათ, ნაკაფივით არის აი ეს მედიაში და არასამთავრობოებში და იმაში პარტიებში მოგალათებული. არა, ხო, ეგ კალკულური ტექნოლოგიით დაწინაურებული სწორედ ცხვარი მოტრიალდება უკანის მოექცევა. ზუსტად ეგრე არიან და აი ზუსტად ისინი ამჟღავნებენ ყველაზე უფრო დაბალ ინტელექტს, ყველაზე ნაკლებ რეზისტენციულობას ამ წინააღმდეგობის უნარს, აი ამ რა ქვია, შთაგონების. ხო, მაგრამ ზეწოლის უნარი აქვს დიდი. ხო, აუცილებენ აგრესიულად, აუცილებენ ამ თავის მოპატიეთ ფაშისტ კრეტინიზმებს, ფაშისტურ კრეტინიზმებს. აი მართლა აი ერთის მხრივ კრეტინიზმი და მეორეს მხრივ ფაშიზმი რა და ეს ნუ რაღაც საოცარი ნაზავია. საოცარი ნაზავია, მართლა ეს ახლა რაზე ჩვენ ვილაპარაკეთ, ახლა გამოდი რაზე კათოლიკო დაბზიკობა. ხო, ეგეც არის. სამხედრობაც არის და რაც თავარია, კიდე იმის სურვილი რომ ვიღაცა დაამცირონ და გალანძღონ, ხო და ახლა შეიქმნიან ხოლმე ესე იგი თავის ესე ვთქვათ ერთგვარ დახურულ საზოგადოებებს, სადაც ერთმანეთს აღიარებენ ჭკვიანებად, განათლებულებად. ხო, და მერე სხვებზე ეს ყოველთვის ესეთი საზოგადოებები ისე იმისთვის იქმნება, რომ სხვები დაამცირონ. რა თქმა უნდა, იქ შიგნით ყველაზე კარგად იცის რომ არც განათლებულები არიან და არც დაწინაურებული, არც პროგრესული პირიქით. მაგრამ ამის პატარა, ასე ვთქვათ, თვითაღიარებულ იმას საზოგადოებებს ქმნიან, რომელებიც ხო იმაყოფილებენ. მათ არის საკუთარი, ესე იგი, ამბიციებისა და იმის ჭიუხებში არიან სადღაც შეკუჟულები და იქიდან ამ შხამებს ისვრიან. ნუ სასაცილოა უბრალოდ. ნუ ეს ახლა მსოფლიოში რაღაცა დიდი მაგდაგვარი ხდება, აი ამ
ევროკავშირმა და აი ამ ჯანმომ შექმნეს რაღაცა ესეთი პატარ-პატარა რაღაც თავის დაჯგუფებები და მოერევენ და ეხლა ნახე რა საინტერესოა კენედი რატო ვახსენეთ ეხლა აი ამ კენედიმ ცალკე ფუნმანმა გერმანიაში ეს სობილი იურისტი რო არის ფუნმიხი უკაცრავად აღარ შემიძლია გვარების დამახსოვრება იმდენი ის არის ამათმა მოკეთ უჩივლეს ზოგმა ჰააგაში ზოგმა თავის იმაში ამერიკის სხვადასხვა შტატებში სასამართლოებში მოკლედ მზადდება ნიურნბერგის პროცესი ახლა გამოქვეყნდა ეს ისა რომელიც იქნება ალტერნატივა ჰააგის სასამართლოსი შეიძლება ესეთი სასამართლო იმიტომ რომ გამოაცხადა მან რომ დიდად იმედი არ აქვს რომ სამართლებრივად მიაღწევს ყველაფერს თუმცა ამ გზითაც იბრძვის განსხვავებით ამერიკისაგან ამერიკაში მაგალითად სასამართლომ გააჩერა პრეზიდენტ ბაიდენის ბრძანებულება მანდატორული ვაქცინაციის შესახებ ამერიკაში სენატორები გამოდიან კონგრესმენები გამოდიან გუბერნატორები გამოდიან ფლორიდის გუბერნატორმა მაგალითად გენიალური რამე გააკეთა გარდა იმისა რომ მოხსნა ყველანაირი შეზღუდვები აბსოლუტურად დააწესა ის რომ დიდი მეწარმეებისთვის ვისაც ყავს 1000 ადამიანზე მეტი დასაქმებული იმათთვის ჯარიმა არის $50,000 თუ კი ისინი დააზალებენ ვინმეს მწვანე პასპორტს ან ნაცრის გაკეთებას. პატარებისთვის არის $10,000 და ამათთვის არის $50,000 და ასე შემდეგ. სხვადასხვა რეგულაციებია და მათ აქვთ ამის საშუალება. ჩვენთან ამის საშუალება რა მთავრობაში და პარლამენტში და გამგეობებში და საკრებულოებში ერთი ადამიანი ვერ ნახე, რომ განეცხადებია თუნდაც პატარა პროტესტი. არა, არ იმჩნევენ. იგივე ოპოზიციაში გამოდიან სხვადასხვა მოთხოვნებით ოპოზიცია, ხო? თქვათ იგივე ნაცები გამოდიან, აწყობენ იბრძვიან, მაგრამ ერთს არ უხსენებია, არც მათი მიტინგის დროს, არც ლიდერებს. ის რომ რაღაცა პროტესტი ხონ პირიქით, სულ აწვევიან რომ მთავრობას რომ აბაჩქარა ყველა ასერით. რაღაცა ესეც პარადოქსია რა. პარადოქსია რა თქმა უნდა. არაფერი არ ხდება. როგორ არ ხდება შენ იცავ ერთ რაღაცას და იცავ მარტო სააკაშვილის ჯანმრთელობას და არ იცავ ყველა ჯანმრთელობას მაშინ აი რაღაც აცდენა ხდება იცი ყველაფერზე. და ამ დროს ხო და იცი რა მოხდა? აი ამ საჩივრებით და აი ამ სიტუაციით რაც სოფლიოშია იგივე ევროპაში და განსაკუთრებით ამერიკაში ამათ კუთხეში მიიმწვდე ეს ჯანმო და პრინციპში ევროკავშირიც. და ამის საწინააღმდეგოდ მათ რა გააკეთეს? ნახე, უკვე აგონიაში არიან. ხვდებიან, რომ ნიურნბერგის კოდექსის მიხედვით, ესე იგი წარდგენილი არის ბრალდება განსაკუთრებით მძიმე დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ. ანუ უმტკიცებენ, რომ გენოციდს აწყობენ შეგნებულად, გამოუცდელი ვაქცინებით, გამოუცდელი ნივთიერებით და არა ვაქცინებით. და ამის საპასუხოდ რა გააკეთეს? გამოდის ურსულა ფონ დერ ლაინი ხოგენებს ვარები მაგიჟებს და აკეთებს განაცხადს უცებ რომ მოდით მეგობრებო ნიურნბერგის კოდექსი გავაუქმოთ. გაიგე? იმისათვის რომ არ დაისაჯონ, ხვდებიან რომ დაისჯებიან და კაცობრიობა არ აპატიებს ამას. და ხა მე და შენ თუ გვაქვს ცნობა იმათ მით უმეტეს, ხო? და იქ სერიოზული ძალებია ჩართული. ხა საქართველოში ერთი ტომარაძე გამოდის, მეორე იქ მაკარიძე ჯგუფი გამოდის. და ნუ რაღაცა კანტიკუნდათ არის, სულ 5 ექიმი საუბრობთ ამაზე, დანარჩენებს რაღაც არ ვიცი მე რა დაემართათ, დამბლა. და ნუ რა, თავდება რითი? ნუ რაღაცას ვაღწევ თქვა, მაგრამ დიდს ვერაფერს, ხო? აგერ თითქოს ღარიბაშვილმა თქვა რომ არ იქნება მანდატორული, მაგრამ იმის მერე მწვანე პასპორტების შემოიღეს, ახაც გაუგებრობაა. იქაც განხეთქილება მოხდა, ეგრე გადადგა ტიკარაძე. მოკეთ ზოგი ახეთ უბერა ზოგი ზურაბიშვილმა სადაც გათხარა თუ შეთხარა თუ რა გააკეთა გვახსოვს ხო ზურაბიშვილმა ხო ის გაავრცელა რომ იმის ფული არ გადაუხადოთ ხო სხვადასხვა ედიშერმა აღალაშვილმა თქვა როცა ჩვენ დებატებში ვიყავით ჯერ კიდე აპრილში ეს ედიშერმა თქვა საიდან იპოვეს ეს კაცი პრაიმ შოუში და ტრიალებს ეს ამოჭრეს თვითონ და ტრიალებს ეს რომ მოითხოვა რომ არ გადაიხადონოთ ახაო. ბატონი ედიშერის ესე მე რომ მოусმინე პირველად ვერა მეგონა რომ ხმის ვერაფერ დავიჯერე რომ მას ნამდვილად ესეთი ხმა აქვს და მეგონა რომ რაღაც მოდერატორი ეყენათ იქ. ხო. ხო, მოგუდული ხმა აქვს და მე სახეზე აქვს შეყინული
ანუ შეგნებულად ესე იგი გრიმასაა იმის დამცინავი. ნუ რა ცინიკოსი ეს ხო არა ცინიკოსი როგორ არის ცინიკოსი რო იყოს ადამიანი მას რაღაც მახვილგონიერება უნდა კონდეს ან რაღაც მის პოზიციას უნდა კონდეს რაღაც უპირატესობა ან დაუშვათ სხვა ვისაც ის ეკამათება ის მის მიმართ უნდა კონდეს რაღაც დაუშვათ სოსო როგორ არა აქ როცა მე არგუმენტებზე ვლაპარაკობდი და ნობელის პრემიის ლაურეატებზე რომ ისინი ამბობენ იმას კერძოდ იგენი ხო ათვალისწინებულები ყავთ კაცო ეს ისე რა ქვია მონტანიე ვიედონი რედკო გუპტა ეს არის კაცო ავტორიტეტი არა მაგრამ კითხვა დამისვა სრულიად სერიოზულ განაცხადებზე რომ თქვენო ნამსხვარი თუ ვიყვართო კი მეთქი გამიკვირდა ნამსხვარს რო ჭამთო იძიებთო იქო ფერტილობაზე როგორ მოქმედებსო ნუ ხა ამის იქით პოლემიკა უკვე შეუძლებელია ხო არა რატო უნდა ელაპარაკო მაგას საერთოდ არა, ნუ ახლა ექიმია და დაამიშნა დებატებში. არა, ექიმი საერთოდ ბევრია სამწუხაროდ ისეთი, რომელიც საერთოდ მაგალითად ნიურნბერგის პროცესისთვის არის პირდაპირ გამზადებული რა. მენგელე და ის იმასთან შედარებით არაფერი არ არის. ეხლა მე კარგი ექიმებს არ ვლაპარაკობ. მენგელე ალბათ იბრძვის ეკიდან მომიშვით. ხო, ეს ასპარეზია. მე უყურე იმას, ქვია, ამ ბოლოს იყო მაგის დებატები, იქ რო ისხდნენ, იქ საოცრება იყო მართლა რო გითხრათ ის დებატები, მაგარაზმაზესთან, ნუ კატასტროფა იყო საერთოდ ზოგადად. ცუთხასიათზე დავდექი, იმიტომ რომ ჩემთან უკეთესი იყო ისეთი კითხვები დამისვა. მე რომ დამცხვარზე კითხვები ახლა ეს შედევრია. დამცხვარზე კითხვებიდან მე აღმოჩნდა რომ მოხუც ადამიანებს რო უკეთებენ მათ ფერტილობაზე არის მოქმედებს. ფერტილობა ეს არის გამრავლების შობადობის ფუნქცია. ახლა 60 წელს გადაცილებულ ადამიანს ფერტილობაზე იმოქმედებს თუ არა მე არ მაღელოს. მე მაღელობს ბავშვები და ისინი ვინც უნდა გაამრავლოს ერი და გენოფონდი. და აი ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრა ერთი რამ. სრულიად გენიალური ის არის ეს ჩანაწერი არსებობს, ვრცელი ჩანაწერია და მე ამოვჭერი ეს ნაწილი და გამოვიყენეთ კიდევაც სხვათა შორის. მე კი არა ნინო რატიშვილმა ამოჭრა და გამოვიყენა გადაცემაში, სადაც მეც ვიყავი. არის ესეთი შტეფან ერლიხი, რომელიც არის ბაიერ მონსანტოს გაერთიანების ფარმაციის უფროსი. ანუ დიდი კონცერნის. ბაიერ მონსანტო არის გლობალური კორპორაცია, ვინც არ იცის. ეს არის უზარმაზარი, მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი ათეულში შედის კორპორაცია, რომელიც აკონტროლებს გენმოდიფიცირებული პროდუქციის თითქმის 80%-ს მთელ დედამიწაზე. ეს არის გიგანტი. უზარმაზარი და ასევე ნივთიერებებს, ქიმიურ ნივთიერებებს, რომელიც სოფლის მეურნეობაში გამოიყენება, კიდევ უამრავ სხვა რაღაცას, როცა შერწყვა მოხდა ბაიერის და მონსანტოს ამ ორი გიგანტის, საერთოდ ის გადაიქცა ფაქტიურად მონოპოლიას. მონოპოლისტია. და აი ამის გენერალური დირექტორი აცხადებს ესეთ რამეს, თუ პრეზიდენტი რაც ქვია. რომ თავის გამოსვლაში ის რაღაცა ეს აქვს celebrate დღესასწაული ზეიმობენ რაღაც თავიანთ იმას ეს ფარმაკოგიგანტები და ოფიციალურად თავის სიტყვაში ამბობს ესეთ რამეს რომ ჩვენ შევქმნით გენმოდიფიცირებული პროდუქტი ანუ ვაქცინა რომლის დანერგვა იყო პრობლემური მაგრამ პანდემია ძალიან დაგვეხმარა და დიდი მადლობა პანდემიას იმისათვის რომ ჩვენ რომ გვეთქვაო, ციტირებას ვაკეთებ. 2 წლის წინ რომ გვეთქვა, ჩვენ რომ უნდა შეგიყვანოთ სხეულში გენმოდიფიცირებელი ვაქცინა, რომელიც მოახდენს თქვენი უჯრედების თერაპიას, ანუ გენურ თერაპიას, გენის რედაქტირებას, როგორც ახლა ამბობენ, ხო? პლანეტის მოსახლეობის 95% უარს იტყოდა ნებაყოფლობით ამის გაკეთებაზე, თავის სხეულში შეყვანაზე. და კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდი პანდემიას. აი ხა ამაზე მეტი რა გინდა? კაცი გეუბნება არ მალავენ, ხო? არაფერს არ მალავენ. არაფერი გამონული არ არის და რატო გიკვით რომ ჩვენ ვამბობ, ჩვენ არ ედი შერმა იცის ეს? ედი შერმა. არა, ედი შერმა იტყვის ტყუილია. გენიალური ცენა მოხდა. ამას წინა დავდე ძველი ის ამომიგდა. Facebook-მა ამომიგდა ცერცვაძის გამოსვლა იმედზე. და ფრაგმენტი არის, სადაც ის ამბობს, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ვაქცინები, რომ ჩვენ შეგვყავს ცილა, სპაიკ ცილა, რომ უჯრედში, რომელიც თვითონ აიზულებს შენ უჯრედს, რომ გამოიმუშაოს მისი მაგვარი და შენი იმუნიტეტი ებრძვის მას. ანუ რასაც მე ვამტკიცებ ამდენი ხანია, რომ შენ საკუთარ უჯრედში, შენ თვითონ აწარმოებს შენ შხამს, შენ ორგანიზმში და იმას ებრძვის შენი იმუნიტეტი, რაც არის ავტოიმუნური დაავადება. ამას ამბობს ცერცვაძე.
და მეტი კომენტარი არ გამიკეთებია, უბრალოდ ეს ვიდეო ამოვაგდო და დავდე ავტომატურად. ფაქტ-ჩეკერებმა დაწერეს, რომ ტყუილიაო. გაიგე? ეს ცერცვაძეს იმასაც დაადეს. კი, რა თქმა უნდა. და მე რას ამბობს მე იგივე ცერცვაძე 1 წლის შემდეგ დაახლოებით გამოვიდა, ესე იგი და ძალიან ნახშფოთებული საუბრობდა იმაზე, რომ აცო ეს როგორ შეიძლება ვაქცინები გვაქვსო და ეს ვაქცინაო რას ამბობს თან, აი რაც განსაკუთრებით აღმაშფოთებელი, იმიტომ ხვებისგან განსხვავებით ამან კარგად იცის რას ამბობს. ხვები ახლა მაგალითად ზოგიერთი ამან იცის რა თქმა უნდა. ამან იცის და რას ამბობს, ესე იგი ამბობს შემდეგს, რომ აიო წითელას ვაქცინაო რო არ გავეკეთებინაო, რამდენი ადამიანი დაიხოცებოდაო და იგივე ახლა ეს ვაქცინა გვაქვსო. ანუ ესე იგი ადამიანს შეცდომაში შეგნებულად შეყავ ელემენტარულ ვინც არ იცის რომ ესე იგი წითელა არის ეს ვირუსი სტაბილური, რომლის წინააღმდეგ მუშაობს ჩვეულებრივად, ესე იგი იმუნური პასუხი არის მთელი სიცოცხლის მანძილზე ნარჩუნდება, როცა ვაქცინა შეყავს, იქ და რომ ეს არის მუტირებადი ვირუსი, რესპირატორული, რომელიც არის არასტაბილური ვირუსთა რიგში. ეს ახლა მე, რომელიც არა ვარ ვირუსოლოგი, ხო? ეს მე ვიცი, სასკოლოებიდან მახსოვს ეს, რა ქვია, ბიოლოგიის მასწავლებელიდან მახსოვს ეს და მე კაი მასწავლებელი მყავდა და ის კაი მოსწავლებელი იყავი. ხო, და მახსოვს ეს უბრალოდ და ვიცი, ნუ ელემენტარულია და იმის სტატისტიკაც ვიცი კიდე რას ნიშნავს, ესე იგი, მაგალითად, როგორ ზემოქმედებენ ფსიქოლოგიურად ადამიანებზე, რომ დაუშვათ ცუდი სიტყვა შეტენონ მათ დაუშვათ ვაქცინაციას სახელმწიფოებზე როგორ ძალადობენ. პატრიცემულ ცერცვაძეს ეს რა თქმა უნდა კარგად ესმის, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ეს მე ვაპარაკობ. ნუ ახლა როგორ ორჯერ ორი არის 4. ხო, აი ეს ყველა ექიმმა იცის. და გასაოცარი რა არის იცით კიდე? ხონდა მე საუბარი ექიმებთან. რამდენიმე წარმოდგენა არა. ეს რომ ითხრა და მე უთხარი რომ ბიჭო, ან პირველი კურსის სახელმძღვანელო არ აქვს წაკითხული, ან როგორ ასე დაწყეთილი თვალებით მიყურებდა და ეს რო სტაბილური და არასტაბილური ეს ასე შემდეგ, ხომ ეს ელემენტარული პრინციპებია, კაცო. როგორ შეიძლება რომ შენ ამბობდე, რომელიც ან ახლა მაინც ჩაიხედა მეთქი ახლა რომ შენ თვითონ მესამე ბუსტერზე მიდიოდა თვითონ. ესო მე ეს მეკვირს, რომ იცი რა, როდესაც არის ოპონირება, ხო, ნებისმიერ თემაზე. როცა არის საწინააღმდეგო აზრი და საქმე ეხება სიცოცხლეს, შენ სიცოცხლეს თუნდაც არ მინდა მასებზე ლაპარაკი. ნუ თუ არ გაინტერესებს აი ეს ადამიანები რომ ამას ამბობენ, გადაამოწმე. ხო შეიძლება გადაამოწმო, საიდან მოგა? მით უმეტეს რომ ვასახე წარამარა ტელევიზორში ვარ რომელიღაცა, ხო? ბევრი არა ვართ, მაგრამ ამ პატარა არხებზე სადღაც ლაპარაკობ. ვრცელდება ეს ხო? ეს ხო ვრცელდება. თუ უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანი გადაამოწმებს და ვაი ეს ყოფილაო, ხო? არა ექიმებმა უფრო მეტი იციან დღეს ვიდრე ექიმებმა. აი არ ვიცი ხა თავიანთ თეთრ ხალათს ენდობიან თუ თავიანთ დიპლომს. ბევრს ეხა თანამედროვე ბავშვები ვინც არიან ექიმები, ახალგაზრდები, იმათგან არ მიკვირს, იმიტომ არ იციან, საერთოდ აღარ ისწავლება ეს თქმები. ის რა ჩვენ გვაქვს ნასწავლი, მაგრამ ჩემი თაობის ხალხი როცა ლაპარაკობს ამაზე, დაუჯერე, ან მოისმინე, ხო? როგორ შეიძლება წითელასთან ამის გატოლება და მე რამდენიმე გაოცებული მომისმინე გავუგებდი. ექიმი ვნახე, ვის თავის სპეციალობაში ძალიან ძლიერია. და რომ გამოდიან და იძახიან რომ წითელ ამერის გააჩერა და გაგვაჩერა და შავჭირს ადარებენ. დღეს რასაც ვამბობთ, იმაზე არ ფიქრდებიან, რომ ამდენწლიანი გამოცდილება აქვს წითელას ვაქცინას თქვა და რომ ის სახადია და რომ ის მუტირებას არ განიცდის ეს ემალი, ხო? ელემენტარული ამას არ ჭირდება. სიტყვებში სახადი, სიტყვა სახადია და აგვირდ. სახადი თვითონ ქართულში გადასარევი სიტყვაა და ეხლა ამდენი გამოსვლები, ამდენს ამბობენ, ამდენი რაღაცაა. ნუ თუ არ შეიძლება დაინტერესდნენ. ან დამირეკონ და მკითხონ ახლა. ისინი ვინც მიცნობენ და ისე რომ ეს სერიოზული პიროვნება ვარ და არა ვარ ვიღაცა, ხო მე ჩემ თაობაზე ვლაპარაკობ. მე არ ვამბობ აი ტუტულცანა ესეც ეგრეთ წოდებულ ექიმებზე, რომლებიც მომზადებულები არიან და ნასწავლები ტრენინგებით, თუმცა უცხოეთში ზოგიერთი მათგანი და ამით ლავირებენ, ზოგი სორბონათი და ზოგი ამერიკის ინსტიტუტები და წარმოდგენა არ აქვს. მათთვის მაგრები არიან, რაც მეც გალანძღავენ და მე სიბინძურეს დაწერენ და დარს უკრავენ ერთმანეთს ამაზე. ანუ ელემენტარულად ცოდნის გარდა ზბილობის დეფიციტიც არის, იცი? და ზოგიერთი მათგანი ჩემი ნაცნობების შვილია და მიკვირს, რომ აი ესეთმა მშობლებმა ესეთი შვილები როგორ გაზარდეს, ან როგორ აძლევენ ამდენი სუფლებას. აი ეხლა ავიღოთ ის საოცარი ამბავი კაცო. ელემენტარულად ხო გავანებოთ თავი, რომ აი არ გისავლია და ან და დაუშვათ ავიღოთ ის სიტუაცია, რომ
ну ვიწროდ სპეციალიზირებულია დღეს მედიცინა სამწუხაროდ, აი გერმანელებს აქვთ კარგი სიტყვა ფახ იდიოტიზმი. ფახ იდიოტიზმს, ანუ ესე იგი პროფესიონალური იდიოტი ფახ საგანია, ანუ საგნობრივი იდიოტიზმი. ანუ როცა ადამიანი დაუშვათ ერთი რაღაცის კეთებებაზეა მარტო ორიენტირებული, ვიწროდ სპეციალიზირებული, ეს რა თქმა უნდა იმ ვიწრო სპეციალიზაციაში გარკვეულ კომპეტენციას მას ზენს, მაგრამ ადამიანი არ არის, მოდით ესე ვთქვათ, სახრახნისი. ხო, ადამიანის ღმერთმა იმიტომ შექმნა, რომ ვიყავი თქვენ სრულ, ვითარცაზე მამაი თქვენი ზეცათაი სრულ არსო, ხო? ანუ სრული უნდა იყოს, უნდა შეეცადოს, გაიაზროს მაქსიმალურად, რაც იცემული აქვს ღმერთისგან, იმ ზომით სამყარო. და ახლა გამესმის, რომ დაუშვათ ვიწრო სპეციალიზირებულია, მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ ახლა დაუშვათ რაღაც ელემენტარული განზოგადების უნარის დაკარგო კაცო. ან დაუშვათ ებრძოლო იმათ, ვისაც ასეთი უნარი, ასე თუ ისე შემონარჩუნებული აქვს, ხო? ხო მარტივია ახლა ეს რაზეც ჩვენ საუბრობთ. ახლა დღეს რაზე ვთქვი ეს, რომ აი გამოდიან და რას ამბობენ ახლა, რომ აი ეს ომიკრონიო, ჯერ ეს ომიკრონი ახლა დაანონსეს, ხო? ხო, რამდენი გამოდის ეს ვინ გამოდის? ისა იგივე ჩვენი ის იყო ერთ-ერთი ექიმი და გამოდის და ისაო, ესო მინიმუმო სამჯერ ხო, კულუმბეგოვი. ესე იგი, ეს ომიკრონზე დაადგინოს სამჯერ უნდა ავიცრათ თუ 3 თვის განმავლობაში ამ ომიკრონის წინააღმდეგ. ახლა ისმის კითხვა. ну, დაუშვათ ვიწრო სპეციალიზაცია გაქვს შენ დარგში და დაუშვათ კარგად აკეთებ რაღაცის ოპერაციას, ხო? ან რაღაცა გაიდლაინების კითხვა იცი და იცი სადანიშნო ეს წამალი ამ გაიდლაინების. იმის კითხვა უნდა გაგიჟდეს, რომ როგორ მოხდა ამის დაუშვათ დადგენა ერთ თვეში. აი როგორ მოხდა, ერთი თვე ასა, ორ კვირაში როგორ შეიძლება რომ ესე მოხდეს ამის სეკვენირება? დადგინდეს ამის ესე იგი ზემოქმედება, ამას უნდა დააკვირდე ადამიანებს, კაცო. ამას ხო ათასობით ადამიანზე დაკვირვება ჭირდება. შემდეგ ესე იგი როგორ შეიძლება რომ განსაზღვრო რა როგორ მოქმედებს ამაზე და შემდეგ ესე გამოიმუშაო რომ ის აზრი რომ სამჯერ უნდა თან იძახო პარალელურად რომ ეს აღარ მოქმედებს ეს ვაქცინა და თან სამჯერ უნდა აიცრა რომელი ვაქცინით უნდა აიცრა ანუ ვაქცინაციის სტუდი სიტყვა რომელი პრეპარატით უნდა ის რომელი პრეპარატი ნივთიერება უნდა შეიყვანო სვინ დაადგინა როგორ დაადგინა ეს ელემენტარული კითხვები ნუ ძნელი დასასმელია საკუთარი თავისთვის და უფრო ადვილია დაუშვათ რაღაც ლანძღვა და ანტივაქსერი და რა შუაშია ანტივაქსერი ვინც ეს სიტყვა გამოიგონა ვინც ხმარობს უკვე იდიოტები ხართ აი არ შემეშინდება იმიტომ ეს არის თქვენ ტვინში ჩადებული სპეციალური ნეიროლინგვისტური NLP-ის ტექნოლოგიით იმისთვის რომ აგრესია გაავრცელოთ სოციუმში და გაიაზრეთ ეს კაცო რა შუაშია ანტივაქსერი ადამიანურად ვისაუბროთ და არგუმენტები იმას ედიჟერივით კი არ ვიგულოთ ის როდი ოქროს მაძიებელს როგავს მაგენას ოქროში სალასარი რო რა უმედურება რა არის მაგრამ ანტივაქსერი ყოფილა ახალი განმარტებით როგორც ხედავ ადამიანი რომელიც აზროვნებს შენარჩუნებულია ლოგიკური აზროვნება შენარჩუნებული აქვს სინდისი და აქვს თვით გადარჩენის ინსტინქტი და უნდა თავი გადაირჩინოს და კაცობრიობა გადაირჩინოს ან თავისი გარემო მაინც და ახლა როცა შეგეუბნებიან ჯანმოიმაშობა რეზოლუციას გამოსცემს და კანონს იღებს გენის რედაქტირებაზე ეს რას ნიშნავს ანუ გენომის შეცვლაზე, ხო? ოფიციალურად, რაც აკრძალული იყო. რატო შემოაქეხლა? იმიტომ რომ აი აქ ხდება აღიარებად ესენი, რომ გენის რედაქტირებას გიკეთებენ, ხო? მაგრამ რადგან ეს აკრძალული არის, სხვადასხვა კოდექსები და კანონები საერთაშორისოთი და მათ შორის პირდაპირ წერია ბიოეთიკისა და ადამიანის უფლებების დაცვის კოდექსში და კიდე რამდენიმე დოკუმენტში ხა არ მინდა დავასახელო. ამიტომ ამას რო გვერდი აუარონ, ესე იგი ნიურნბერგის კოდექსს აუქმებენ, გავაუქმოთო და ამ შემთხვევაში ამას ვერ გაუქმებენ, ხა ბევრია, ხო? ამიტომ აკანონებენ გენის რედაქტირებას, მიხდი? ან დაუშვათ ის ფაქტი რომ ამის ის ხდება საწინააღმდეგო აზრის დაწგუნვა ხდება და დამალვა ხდება ეს ფაქტი ხო უნდა მიანიშნებდეს ადამიანებს
მიანიშნებდეს ადამიანებს, რომ რაღაც ცუდი ხდება, რაღაც პროპაგანდისტული ის არის. რაღაცაშია ეს. რაღაცაშია საქმე, ხო? ანუ ტვინის რედაქტირებას ტვინის რედაქტირებას გიკეთებენ, ანუ როგორც ტვინის გაუპატიურებას უძახდა ამას ცხონებული იოსტ მერლო, ხო, 13 მეთოდიო, რომელიცაც ტოტალიტარული სახელმწიფოებიო ტვინს ურეცხავენ ადამიანებს, ხო? აი ესეც. და ეს ხომ უნდა ადამიანებს კონდეთ ამის ასე ვთქვათ, შესახებ რაღაც პროტესტის, ამის გამო პროტესტი, ხო? ისე ფსიქოლოგები, ახლა ბევრი მეგობარი ყავს ფსიქოლოგი. აი მაოცებს მათი დუმილი და პოზიცია. აი რამდენიმეს რომ ვესაუბრე, რომ იწყებოდა ეს ვაქცინაცია, ელოდებოდა, როდის ჩამოვა ვაქცინა. ნუ ვერაფერს ვერ ვეტყოდი, მაგრამ მაშინ ამდენი მასალაც არ იყო. დღეს ისევ გაჩუმებულები არიან. მე მაგათ ვეპატიჟები საავტორო განაცემა გავაკეთე და გამოვაცხადე იქ, რომ ყველას გეპატიჟებით, ფსიქოლოგებს, ექიმებს, ყველას ვისაც, ნუ გაგესაუბრებით, რა თქმა უნდა, ახლა ვიღაცა ამის სისულელეს ვერ ვიტყვის არა. და გამოთქვი თქვენი აზრი, ასეთის და ისეთის და მოდით ვისაუბროთ. არანაირი გამოხმაურება არ არის. არა, გასაოცარია. არ უნდათ, აი არ ვიცი, სირაქლე მას პოზიცია არის თუ რა არის. შიშია და ბევრმა გაიკეთა და ეხლა ნანობენ და ეშინია და ბევრი მირეკავს ამ წერს, რომ როგორ გამოვიყვანოთ ორგანიზმიდან. და აი აქ მინდა ვთქვა, რომ ჯერჯერობით ამის ორგანიზმიდან გამოყვანის მექანიზმი არ არის ცნობილი, იმიტომ რომ ის სპაიქცილა, რომელიც შედის, ის დიდი ხანი რჩება, მინიმუმ 2 კვირა ის დადის მთელ ორგანიზმში და სადაკუმულირდება რომელ ორგანოში არავინ არ იცის. ანუ უბრალოდ უკვე იციან რომელ ორგანოებში შეიძლება აკუმულირდეს, მაგრამ ვის შემთხვევაში სად გაჩერდება არავინ არ იცის. და აზიანებს იმ უჯრედებს. და ერთ-ერთი სამიზნე ორგანო არის მისი საკვერცხეები და პროსტატა. ანუ შობადობაზე არ შეიძლება მონარი მოქმედოს ფერტილობის კუთხით. აი მე ეს მადარდებს ყველაზე უფრო თორე. ეხლა ჩემ თაობას ვთქვათ, იქ 2 წლით ადრე მოკვდები თუ 3 წლით ადრე თუ ქრონიკული დაავადება და ეხლა რევმატიზმი და დაგემართება თუ გინდას პრიონ დაავადება დაგემართოს როგორც პროგნოზირებენ და უკვე არის ამის შემთხვევები. ნუ ეს კიდე წარმავალი თაობაა და მაინც ის არის. პლანეტის მოსახლეობაზე ლაპარაკი. მე ჩემი გენოფონდი მადარდებს, ხო? ხო, ჩვენი საქართველოს გადარდებს და ჩვენი ცივისხოვანი გადაშენების ბარიერი ვარ და კიდევ ის ამდენი ბრძოლი და ამდენი იმითი და ეხლა მეუბნებიან რომ მოდი ბავშვი აცერი, რომ ბებიას არ მოუტანოს. ნუ აბსურდამდეა. ეს ახლა ეს არის სრულ, ანუ ესე იგი ბავშვი აცერი, ბებიას არ ბავშვი დააყენეს საფრთხის რომ ბებიას არ ნახე, ესე იგი ბავშვებს ფარად იმაშვებიან ბებიოს, მაგრამ აქ მეორე მომენტია ფსიქოლოგიური, ნახე. მე როცა დედა ვარ და მყავს თქვათ დედა მოხუცებული, ანუ ასაკოვანი 60 წელს გადა, ჩემი შვილი, ხო? ყავარ დედა, ყავს ბებია და ყავს შვილი 12 წლის, 11-ის. აი მან უნდა გააკეთოს არჩევანი, ესე იგი. რაკნას შვილი გაწიროს, რომ ჩვენ გადაგვარჩინოს, თუ შვილი არაცრას, რომ ჩვენ გავწიროს. ამ დროს არცერთი არ არის გაჭირული. არაფერი გაჭირული არ არის, მაგრამ ფსიქოლოგიურად აფუჭებენ ადამიანებს. და ბევრი წავა და ასრის შვილს თვითონ ხო აიცრა. აქამდე, იმიტომ რომ დედას არ მიუტანო, ბევრისგან გავიგე. ჯობია მე ავიცრები, არ მინდა, მაგრამ რა ვქნა, მოხუცები მყავს სახში და უნდა ავიცრა. ამის ხათრით აიცრა. ეხლა ეუბნებიან, შეაიცარი საკმარისია, ხა შენი შვილი აცერი, მოდი. რო შენ მოხუცებს არ მოუტანოს. რა ვქნას ეხლა იმან? ესმის, უკვე ქვეცნობიერად ის ადამიანი ვიღაცას ირავს. აი აქ ძალიან ცუდი გათვლა არის გაკეთებული, ეს არ არის უბრალო ისა. რა თქმა უნდა. ეს არის ძალიან კარგად გათვლილი. ანუ ადამიანებს ფსიქოლოგიურად აფუჭებენ. კი, ეს არის მთავარი. ქვეცნობიერს უნგრევენ. ქართველს, რომლისთვისაც დედა, მამა, მშობელი, შვილი ყველა ერთნაირად ძვირფასია, ხო? მაგრამ აგეუნებიან რომელიღაცა გაწირე. აი მე მახსოვს ტესტები რო იყო და მე ამოიღეს. ესეთი ტესტი იყო ერთი, რომ თუ იხჩობა შენი მამა და ძმა, რომელს გადაარჩენო. და პასუხი იყო უნდა გაგეკეთები არჩევანი და სწორი პასუხი იყო რა მამას გადავარჩენ. რატო? იმიტომ რომ ძმა კონკურენტია მემკვიდრეობისო, ნახე პასუხი. და მამა მე დამიტოვებს ყველაფერს. ანუ რას ასწავლიდნენ? აი ესეთი ფსიქოლოგიური ტესტებით მოყვანილი და გაზრდილი. ხო, ვირთხებს აღულებენ ადამიანებში. აი ვირთხე მე ბევრჯერ გავსიტყვითაც რო გამოდიოდი მიტინგებზე, სულ მაგას ვირთხებს. ანუ ადამიანის გავირთხებისთვის იბრძვიან ესენი. და აი ადამიანი რა არის სინამდვილეში ადამიანი არსება რომელსაც თავის თავში ვირთხა უნდა ზლიოს და განიღთოს. ანუ ცხოველი უნდა ზლიოს, ეს ფრანცისკ ასიზელი ამბობდა, ეს ლამაზად უწერდა ის ყოველთვის აი ეს ფრანცისკ ასიზელის ყვავილები არის ესეთი მისი გამოთქმები და დღესო მეო ძალიან ბევრი საჭმელი მივეცი ჩემს მეგობარ ვირსო, ვირუკელასო.
ანუ ვირს თავის იმაზე ზამრაცად მოთხოვნილებები აქვს და ხო და ესენი ვირუკელასკელა ვირთხუკელას გაგვიძებას ცდილობენ ადამიანში რომ ის იყოს ვირთხა რომ ბავშვებიც გაწიროს და ასე შემდეგ. ახლა ბევრი გვიყურებს ალბათ და ბევრი გვიყურებს ალბათ და ფიქრობს რომ არა თქვენ რას ამბობთ რომ პანდემია არ არსებობს? არსებობს პანდემია. პანდემია კი არა უბრალოდ ავადობა. ყოველთვის არსებობდა და იარსებობს. თავარია არ იყოს ამის პოლიტიკური მიზნებით გამო. არ არსებობდა პანდემია. ავადობას უძახენ. აღიარეს უკვე აი ამ სამიძე ჯანომ აღიარა რომ პანდემია არ იყო ეხლა აპირებენ გამოცხადებას. მაგრამ აი ამ ომიკრონმა უხტა. აფრიკა მომტყუნა, ომიკრონმა კი არა. ბოტსვანამ, სამხრეთ აფრიკამ, ნიგერიამ. აფრიკა არ გაყვა, კაი, ეშენ. ეს შავკანიანები აღმოჩნდნენ უფრო გონიერებს. სხვადასხვა აფრიკაში ცხოვრობს 1.2 მილიარდი ადამიანი. ხო და ის იქნება აი ეს ვიდეოს ვაჩვენო. ხო, ერთიც რო ის არის. რაც შეეხება ბავშვებს, აი ძალიან საინტერესოა ეს. ამან მე უბრალოდ შემზარა და ძალიან მინდა რომ ყველამ ნახოს ეს და კომენტარი გავაკეთოთ ამაზე. მე ვარ თემურ მიქელაძე, ექიმი პედიატრი, მედიცინის დოქტორი, ასოცირებული პროფესორი. ზოგადად ჩვენ თუ ვაქცინებს დავყავთ, ესე იგი ვაქცინა არის ექსპერიმენტული, ვაქცინა არის ავტორიზირებული და ვაქცინა არის პრეკვალიფიცირებული. პრეკვალიფიცირებული ვაქცინას ჩვენ ვიყენებთ ბავშვებში, მათ უკვე უფრო დიდ რამდენიმე წლიანი კვლევა აქვთ გაკეთებული და შესაბამისად ეს ეკეთება ბავშვთა მოსახლეობაში. რაც ეხება ავტორიზირებული ვაქცინა, გადაუდებელი გამოყენებისთვის შეიქმნა სწორედ ამ პანდემიის დასამარცხებლად და მე მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ წარმატებულად შეიქმნა ვაქცინა. მე არასოდეს არ გავუკეთებ სხვის შულს იმას, რასაც არ გავუკეთებ ჩემ შულს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიღებთ ამ პასუხისმგებლობას, ჩვენ ვიღებთ ამ გამოწვევებს, მიუხედავად რაღაც სხვადასხვა შეხედულებისა და კიდევ ერთხელ გავამეორდები, რომ ვაქცინა არის უსაფრთხო და უსაფრთხოდ შეიძლება გაუკეთოთ როგორც ბავშვს, როგორც მოზარდს, ასევე ხანდაზმულ ადამიანს. აი ძალიან გულდასაწყვეტია, რომ ესეთი ცნობილი პედიატრი, რომელსაც აქვს თავისი კლინიკა და უამრავი ბავშვი ყავს აღრიცხვაზე და დიდი ნდობით სარგებლობს და მე როგორც პროფესიონალს მას დიდ პატივს ვცემ, რომ მას ესეთ შეცდომაში შეყავს მოსახლეობა, რომ ესეთ აგიტაციას ეწევა. არ ვიცი ახლა ეს არც ოდნით მოსდის და თუ რითი მოსდის, მაგრამ მე მინდა მას ვთხოვო და მიასწინეთ ხმა, რომ ჩაიხედოს, თუ არ იცის, იქნებ შემხვდეს და მე განუმარტავ მას თუ დრო არ აქვს. მესმის რომ ძალიან დაკავებულია და ალბათ ზედაპირულად უყურებს, თორე არ ამგონია ახლა რომ ის შეგნებულად აკეთებდეს ამას. ჯერ ერთი ცოტა არასწორად აკეთებს ინტერპრეტაციას იმ ვაქცინების არსისა, რაც არის. მეორეს მე მინდა მას მივატონ ბატონო თემურ. როდესაც წაიკითხე დოკუმენტი, სადაც Pfizer-ს მიეცა ამ საფხულს რამდენიმე თვის წინ ავტორიზაცია, ბევრი დარღვევებით, რასაც ედავებიან, მაგრამ მიეცა ფაქტია. იქვე პირდაპირ წერია, რომ მაგრამ ბავშვებისათვის ის რჩება ისევ სასწრაფო წესით გამოყენებისათვის დაშვებულად, ანუ ექსპერიმენტულად. ანუ ყველა ბავშვი, რომელსაც მაგას უკეთებენ, არის ექსპერიმენტის მონაწილე. ძალიან გთხოვთ ეს გაითვალისწინეთ და ყველა დედამ უნდა იცოდეს ეს და ძალიან გთხოვთ თუ შეგნებულად აკეთებთ, ეს თქვენი საქმეა, რამდენად გიღირთ, მაგრამ არ იფიქროთ, რომ ვინმე მარიცის ეს და ეს წინ არ დაგხვდებათ. აი, ჩემი პირადი თხოვნა არის, რომ მას გადასცეთ. და მე მინდა დავამთავრო ისეთ ნოტზე, ოპტიმისტურ ნოტზე, კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ პანდემია დასრულებულად გამოვაცხადე, მეგობრებო, ამის უფლებას მაძლევს ჩემი სტატუსი ლიდერობისა, ანტივაქსერების ლიდერობისა, დამნიშნეს, გამომაცხადეს ოფიციალურად თვითონ, მე არ მიმიყერია ეს რეგალია. მომავალ თქვენთან ეს ინფორმაცია, მე და ბატონ სოსო სიხარული, დღეს ბარბარობას შემთხვევით არ დავამთხვიეთ ეს გადაცემა, დღეს არ იყო გათვალისწინებული, მაგრამ ესე გადავწყვიტეთ, რომ კარგი ამბავი განვცნოთ, ნურაფრის ნუ გეშინიათ, შეხვდით ახალ წელს სურვილით, დაჯექით ყველა ერთად, თუ მოხერხდა იქნება ცალკე გადაცემას გაკეთდეს ამაზე, თუ როგორ უნდა შევხვდეთ, როგორ უნდა ვითხოვოთ, ჩვენ ყოველ წელს ვაკეთებ ხოლმე მე ამას ხანცაგარელთან ერთად როგორ წესი და ერთად ჩაკიდეთ ერთმანეთს ხელი, ერთად ოჯახის წევრებმა, მეზობლებმა, ნათესავებმა და ერთდროულად ვთხოვოთ ჩვენს მფარველებს, ერთადერთი მათი იმედი გვაქვს, ღვთისანაბარა მიტოვებული ერი ვარ და ამიტომ ისევ ჩვენ მფარվել ანგელოზს, ღვთისმშობელს და ღმერთს უნდა შევთხოვოთ, რომ დაგვიცვას, რაც არ უნდა მოხდეს, სულ დაინგრეს მსოფლიო, ჩვენ დაგვიფაროს
არც ევროკავშირი მაინტერესებს, არ ჯანმო მაინტერესებს. მე მაინტერესებს ჩემი ერის გადარჩენა, ჩემი გენოფონდის გადარჩენა, თქვენი შვილების გადარჩენა და დარწმუნებულები იყავით, რომ ჩვენთან იქნება ყველაფერი კარგად. ოღონდ ჩვენც ვთხოვოთ, მადლობა უთხრათ იმისთვის, რაც გვაქვს დღეს და ვთხოვოთ, რომ უფრო მეტად დაგვიცვას. რა სიტყვით ბატონო? კი ბატონო, კიდევ ერთხელ გილოცავთ მეც ბარბარობას და კიდევ შეგახსენებთ ერთ ბრძენი ადამიანის სიტყვებს, აბუ ალი იბსინა იყო ასეთი და ის ამბობდა, რომ ჭირიო ეწებება შიშსო და ძრწოლას, შიშ-ძრწოლას და ტანჯვას ეწებებაო და ილტვის ხინისგანო და მხიარულებისგანო და მხიარულება, ხინი, სოლიდარობა და სიყვარული გადაარჩენს ამ ქვეყანასაც და გადაგვაჩენს თითოეულ ჩვენთაგან. სიყვარული, ღიმილი, სიცილი, მოძრაობა. კი. სუბტარიტაში, კი ბატონო. კარგად ზანდებოდეთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ბარბარობას.